ჩვენი ვარაუდიც ეგ იყო და დასკვნაც მაგას იტყვის, რომ სადენებიდან გაჩნდა მოკლე ჩართვით, მაღლიდან წამოსული. სუდაბოლ ცეცხლი იმდენი არ იყო ფანჯარა, რომ გავაყიდა, შევიხედე, ღუმელიც ჩანდა, საწოლი, მდივანი, ყველაფერი, მარტო კომპიუტერს და ტელევიზორს ეკიდა ცეცხლი და რა ვიცი, ჰაერი რომ მოხვდა, მერე გაძლიერდა. მერე გავიქეცი სახლში, შესასვლელი მაღლა უკნიდან ქონდა, მეთქი სამსესახლე, ეკრევ რამე გადავარჩინოთ. ნახევრამდე ვერ მივედი, ისეთი კვამლი იყო უკვე მაღლა ნამუშევარი. სახანძრო მოვიდა, საათ ტელეფონზე რო ნახე უკვე 14 საათსა 14 წუთზე ცხელხაზზე დარეკილი მქონდა. 4-ის ნახევარი იყო სახანძრო მოვიდა. ჯერ ერთი გზაში გაფუჭებიათ, მოტრიალდნენ, მანამ მეორე გამოუშვეს. მეორე მოვიდა, წყალი ვერა მოვიტანეთო. 300 ლიტრა წყალიო, შლანგები რო შეივსოსო გზიდან აქლამდე, მაგას უნდაო. დაელოდნე ბორჯომის სახანძრო, მანამ ბორჯომის სახანძრო მოვიდა, ეს სახლის სტეკლო ჩაამტრიეს და სტეკლოს ჩამტრევა და უკვე რო ჰაერი დატრიალდა სახლში, ყველაფერი ჰაერში წავიდა.